2019 წლის 21 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა პრეზიდენტობის კანდიდატთა შეხვედრა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან. შეხვედრა გენდერული თანასწორობის ქსელის ორგანიზებით მოეწყო, რომელიც თავის საქმიანობას ახორციელებს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. Какие политики придут к власти, как они будут к этому вопросу относиться, и будет ли наконец-то лоббирование участия женщин в политике, потому что я говорю, почему лоббирование? Во всех развитых странах есть квоты, начиная от 50% и заканчивая минимум 25%. შეხვედრას დაესწრნენ პრეზიდენტობის კანდიდატები მამუკა მელიქიშვილი, გიორგი ჩიხლაძე, მიხეილ სალუაშვილი, ავთანდილ მარგიანი, თეიმურაზ ბობოხიძე, გიორგი ლილუაშვილი, ასევე ლეიბორისტული პარტიის, სახალხო მოძრაობის, ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის, კომუნისტური პარტიის, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. არის თუ არა პრობლემა იმის, რომ ასე იგი ფალტასკისის წარმომადგენელმა მოინდო ამა თუ იმ თანამდებობის დაკავება და ხელი შეუშალა. ვფიქრობ, რომ საქართველოში ასეთი პრობლემა არ არის. მაგრამ ჩვენ მაინც მეპირადად ვფიქრობ, რომ ხარი აუბარ იმ წამოწყებებს, რაც არის ევროპაში და ამერიკაში, და შემოვიღოთ კვოტირება 30% მაინც, რომ იყოს დასაქმებული ან მოძრაობული ქალთა სქესი პოლიტიკაში. ეს მე კონკრეტულად აღნიშნული მაქვს პროგრამაში. პრობლემები, როგორც ქალბატონებს, ისე მამაკაცებს აწუხებს და ჩვენ ქვეყანაში თანხორუფლებიანობის პრინციპი ბაქტრივ არ არის ნარგოლი, აქ არის მამაკაცის დაჩაგრულია და ქალბატონის, იმიტომ რომ ეს არის ზოგადად გამოწვეული ქვეყანაში სოციალური ეკონომიკური პრობლემებიდან და ზუსტად ამას უნდა ვეწოდოთ ჩვენ. მე იმასაც აღნიშნავ, რომ აქ ძალიან ცუდ საქართველოში ქალბატონთა რაოდენობა ყვა უფრო მეტია ვიდრე მამაკაცებში. ეს პრობლემაც ზუსტად სოციალური პრობლემებიდან გამოწვეული. მამაკაცთა უმეტესობა დატოვა საქართველო და დასულია საშოაზე, იმიტომ რომ აქ სამსახური არ არის. ქალბატონებმა დატოვეს ჩვენი ქვეყანა და სხვა ქვეყნებში არიან სამუშაო წასული, მაგრამ საქართველოში ქალბატონებისათვის იმის გამო თავისი მიდგომიდან და დამოკიდებულებით უფრო მეტია სამუშაო, მაგალითად მოსახურების პერსონალის მხრივ, მომლელებად მუშაობ, მაგრამ მამაკაცი ახლა მომლელად ვერ იმუშავებს. ამით ახლა ცოტა რთული არის მამაკაცისათვის ამ პირის ძიება. ეს თანკი საზიაცერი აქვს. მე ვარ წარმოგადგენელი. დაგიწყო. კი ბატონო. არა, მე ვარ. გამარჯობა წიგნით. მოგესალმებით. Ну а мы фундаментально сада, экономика сада, там будет мораль, чем можно. Мы это, мы не зависим. А сегодня, сегодня мы планируем для там дописать вот это. Там депо. Мы сада с нашими коллегами, с нашими партнёрами, и это же мы будем заявить у нас. Да, это анализ мобильного гашевого. როცა ხალხი ჩვენ გვომობდნენ რაიმეც ან რაიმეც როგორი წარმოდგენა იყო მას. საქართველოს ხალხს გაუმართ ჯოს. შეხვედრას ესწრებოდნენ გენდერული თანასწორობის ქსელის წევრები საქართველოს ყველა რეგიონიდან, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და ექსპერტები გენდერის საკითხებში. მე დავს შეკითხვა, რომელზედაც მივიღე სრულიად განსხვავებული პასუხები, მათ შორის ზოგიერთი მათგანი იყო, მე ვთვლი, რომ შესაბამისად არ იყო ადეკვატური, მაგრამ ეს არის ჩვენი ბრალი, ესე იგი ცნობიერება ამასთან დაკავშირებით. ქალთა ორგანიზაციებს, იმ ორგანიზაციებს, რომელიც მუშაობთ გენდერული თანასწორობის კუთხით, გაცილებით მეტად ბევრი გვაქვს გასაკეთებული, რათა შევიტანოთ ის რეალური მდგომარეობა, რომელიც არის ჩვენ საზოგადოებაში, თითეული საპრეზიდენტო კანდიდატის და თითეული პოლიტიკოსის მივიტანოთ თითეული მათგანის ცნობიერება. საპრეზიდენტო კანდიდატებმა და მათ წარმომადგენლებმა სამოქალაქო საზოგადოებას გაუზიარეს საკუთარი შეხედულებები გენდერული თანასწორობის, ქალთა უფლებებისა და ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის საკითხებზე. და ისო ბევრი საინტერესო კითხვა, რომელსაც კონკრეტული პასუხები გაეცა. ჩემი საზრდა, ჩემი კაპრეზიდენტების შემთხვევაში მე
საყოველთ მოხარული ვიქნები იმისა, რომ რაც უფრო მეტი მანდილოსანი იქნება ჩვენს გვერდით, რაც უფრო მეტი საგარეო პოლიტიკაში იქნება ჩაბმული ქართველი მანდილოსანი, ჩვენთვის უკვე ქართველი მანდილოსანი, უფრო ბრჭყალებში საქართველოში მცხოვრები ყველა მანდილოსანი არის ჩვენთვის ქართველი. საერთოდ გენერალური თანასწორობის საკითხი მთელ მსოფლიოში თქვენ იცით, რომ აქტუალურია და ძალიან საჭიროა ეს საქართველოსშიც გავრცელდეს ანალოგია, რაც მსოფლიოში ხდება და ჩვენთან მოვიკოჭებთ ამხრივ და ძალიან სამწუხაროა ეს ამბავი. მე პირადად როგორც ქალი და ამწუთას ვარ ბატონ შავლანათელაშვილის წარმომადგენელი, ჩვენ არჩევნების პერიოდში 30% ფაქტიურად ქალები ყავდა საარჩევნო სიაში შეყვანილი და ეს იყო ძალიან კარგი და გავაკეთეთ ძალიან ბევრს. შეხვედრის ფარგლებში გაიმართა დებატები და დისკუსია საპრეზიდენტო კანდიდატებსა და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს შორის. აღმოჩნდა, რომ შეხვედრაზე მოსულ პრეზიდენტობის კანდიდატთა უმრავლესობას აქვს საკუთარი ხედვა ქვეყანაში გენდერული თანასწორობის კუთხით არსებულ მდგომარეობასა და სამომავლო გეგმებზე.